ალო, ვანო, გესმით ჩემი ხმა ეხლა? მოგესალმებით. ჯოზეფი ვარ, ვანო. ვინა? ჯოზეფი ვარ, ჯოზეფი. გესმის, ვანო? დიახ, რომელი მგზავრები? ჯოზეფი ვარ, ვანო, ჯოზეფი. ჯოზეფი ვინა? ჯოზეფ კეი. კი, მეტალურგიული ქარხანა ვისაც აქვს, ბიჭო. აა, ბოდიში. კარგად გასოლე, როგორ ახარ შენ? აა, ვერ გავიგე. ბოდიში რო გაწუხე, მე კახამ მომცა შენი ტელეფონი და ვუთხარი კიდევაც, მეთქი სირცხვილი ხო არ არის ეხლა ღამე რო დაურეკო ამ დროს, მეთქი და მეთქა დაურეკეო და აგე გირეკავ, იმიტომ რომ ბოდიში ვერ გავიგე რაღაც. არა უშავს, ალბათ გამდიდდები კიდე ესე თქვენი წყალობით. კარგი, კარგი. როგორ ახარ, ძმო? ვიცი. მე ჯერ ეს ერთი მინდა რომ დიდი მოგითხვით და სიყვარულით მოგეფერო ეს ერთი, მაგრამ მეორე მაინტერესებს რომ აი ეს იმიტომ კი არა რომ რაღაც კახას არ ვენდობი ან რაღაცა, ხო? მე მაინც მინდა რომ თუ კი რამეა საჭირო ჩემგან, გავიგო პირდაპირი პირველი პირიდან და არა მეორე და მესამე პირიდან და მე მგონი ამას უძველობაში არ ჩამომართმევ. არა, რა თქმა უნდა, მე კახას ველაპარაკე. ხო, მე მაინტერესებს აი რა არის ჩემგან საჭირო, ჩემო ვანო, რომ მე ვიცოდე პირდაპირ, ხო, მე მართალია მე და შენ არ გქონია ერთად ბევრი საქმე, მაგრამ მე ზუსტად ისეთი ვაჟკაცური ტიპი ვარ, როგორც შენ მოგეწონება, მე მგონია და რა ვქნათ, რომ ალბათ არ გქონდა საშუალება რომ მე და შენ მე უბრალოდ მინდა რომ ახლა შენი მეცნიერება დავაფიქსირო, შენი პოზიცია მას ჩემთან დაკავშირებით, ეგ იყო შენი თხოვნა რა ახლა. ჩემი პოზიცია არის ყოველთვის ის, რაც უნდა ბატონ მეფეს, ხო? მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ეხმარება იმ მეფეს, ვინც არის დღეს მეფე, ხო? ეგ ნათქვამი მაქვს მე ბატონი მიშასთვის პირდაპირ, ხო? ერთხელ არა. არაერთხელ, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი ეგრე, ხო? სანამ ბატონი მიშა არის მან, მე ვარ ბატონი მიშას ყმა. ხო, რაც სჭირდება ბატონ მიშას, გავაკეთებ იმას ლუბოი დროს. და მე ყაიდა, მოკლედ ეგ მინდოდა რა, მეტი არაფერი უბრალოდ მოვიფიქსე და თქვენზე ახსენა, რომ თქვენ უნდა მეკავშირდეო და მე ვთხარი ჩვენი ხო, ამიტომ მე არ ვიცი შენ რამდენად იცი რომ მე ჩამოსვლაც მინდოდა მაშინ, აი მიშა სანამ მოვიდოდა იმაში ქარხანაში, მე გზაში ვიყავი უკვე და კოტემ მომატრიალა არ იქნებაო მიშაო, არ მოვაო და მოუტრიალდი უკან ამერიკიდან უკვე ჩამოსული ვიყავი ლონდონში, ძმაო. მე ახლა ამერიკაში ვარ, მაიამიში ვარ ახლა. არა, ნუ ვიცი ახლა ჩვენ ეჭვს არ გვეპარებოდა ახლა არა, ეჭვზე არ არის ჩემო ვანო, მომისმინე, იცით თქვენ ეს ინფორმაცია თუ არა, ეს просто это мне как бы знаешь, მე ბევრ რამეს ვცდილობ გაიგე რომ გავაკეთო, მაგრამ თუ არ მოდის ეს ყველაფერი თქვენამდე, ხო ეს ცუდია, გამიგე ვანო. ეს არ არის კარგი. არა, ჩვენ ვიცით ზოგადად რა, ასე ვთქვათ, რომ შენი განწყობას და ყველაფერიც და უბრალოდ კიდე ერთი რამოდენიმე ნაბიჯი გადაწვა, რომ შენი მე ძმაო, აქ სიტყვით გამოვედი აქ ბიზნეს ინვესტიციებზე რო იყო ლაპარაკი ნიუ-იორკში, სპეციალურად გავფრინდი, არ ვიცი იცით ეს თქვენ თუ არა, მოისმინეთ ჩემი სიტყვა თუ არა. მე ეს სიტყვები კი არავის დაუწერია ჩემთვის, მე თვითონ დავწერე, იმიტომ რომ გული მქონდა და ხოში მქონდა რომ მეთქვა, ხო? Поддержку страны, поддержку президента, поддержку всего вот того, что там происходит. ხო? მე ნამდვილად მინდა რომ იყოს მან ისეთი დალაგებული ქვეყანა, როგორც თქვენ გინდათ, ძმაო. მე სხვანაირად არ მინდა. ვიცი და მოვიკითხე რა, ასე ვთქვათ, მე შენი კითხვი ტელეფონი არ იცი და დავინახე და მოვიკითხე და ერთი წამი რა ძმაო, ერთი ჩემი ცოლი მირეკავს, ეს დიდი უფროსია ჩემი და რო არ გავცე ხმა, მოპატიებთ. ერთი წამი რა, ერთი წამი. კენეტი. ეტიანი ბო ტელეფონა შენი ანი ლო ხოლა ხშალდაბერ. ანუ და ბო ბეგრუზე, ოკეი? ბაი. ბოდიში. ეს იმიტომ ეს ეჭვიანი მყავს ძალიან და ახლა ტელეფონი რო ავიღო იტყვის ვიღაც ნაშასთან არისო ალბათო. ვანო მომისმინე ძმაო, აი ზუსტად რა გინდა რო თქვა, ეგ მითხარი რა გინდა რო თქვა. იმიტომ რომ მე ახლა სიმართლე გითხრა, აქედან ვერ წამოვეთრევი მაგ ხელა სიშორეზე და ვერ ჩამოვალ, კი? თუ მეტყვი რომ აუცილებელია, მაგასაც ვიკისრებ, მაგრამ არა, აუცილებელი არ არის ხო შემხლება და რა შემხლება. აი შენ რასაც თვლის საჭიროებს ის დააფიქსირე ხო, მეტი არაფერი ხო მე ხო არა. კავჩე, მე რო თქვა რომ მე ვარ, აი მე ჩემ ამ ხელისუფლების მე პრეზიდენტის ძმაკაცი ვარ და მეგობარი ვარ და ჩემი განწყობა ესეთია და თქვა ეს ყველაფერი, это нормально. შენ რასაც ფიქრობ იმას მე? არა, მომისმინე, ვანო, მომისმინე. მე ახლა გეტყვი დამენიამ რა გადმომცა, ხო? მე გეტყვი და რა მაწუხებს ცოტათი, ხო? მე დამენიამ მითხრა, რომ ესეთი რამე თქვიო, რომ კაროჩე, თუ არ იქნებაო ბატონი მიშაო, ინვესტიციებს აღარ გავაკეთებო, ხო? ეს გამოდის რაღაც შანტაჟური ლაპარაკი ხალხისადმი, ხო? არა. ხო? ეს არ არის ლამაზი ნათქვამი, ხო? მე ეგეთ რაღაცა ეგ საკმარისი იქნება და ეხლა ეგ დამენიამ რა თქვა, რომ არა, მე გეუბნები პროსტა რა, შენ თუ ეს თუ შენი პოზიცია მითხარი ძმაო და მაინტერესებს ეგ. არა, ჩემი პოზიცია ეგ არის. არ არის, ხო? არა, შენ დააფიქსირე შენი პოზიცია რაც არის, ეგ არის სულად საკმარისი. კაი, ჩემო ვანო, ერთი სათხოვარი მაქვს მე შენთან რა, პროსტა რომ ეს იმიტომ კი არა რომ აი ახლა პროსტა რახან საშუალება მომეცა რომ შენ დაგელაპარაკო, მინდა რომ იცოდე. მე ეს შევდიოდი იმასთან, გოჩასთან ბიზნესში. აი ეს შაქარი რო აქვს. არ ვიცი, შენ ეს გეცოდინება აუცილებლად. ეხლა მე ეს სანამ ამას გავაკეთებდი, ხო? მე ვკითხე კოტეს, შენ რო იცოდე. ეხლა მერე დალშე ხდება ესეთი რამე, რომ თითქმის ყველაფერი მივიყვანე ბოლომდე, ეს გოჩამ გამიჭიმა, ბიჭო, 6 თვე მე ფული მივეცი, გოჩას მივეცი ჩემო ძმაო, 24.5 მილიონი აქვს ჩემი უკვე. შენ რო იცოდე პროსტა. Я ему, нет, я туда денег, блядь, внес. 24,5 миллиона я отдал в этот бизнес. ეგ მარტო ეგ კი არ არის, ეგ არის შაქარი, ეგ არის ლოგოსი მთლიანად ვიყიდე ძმაო, ხო? მერე ეგ არის კიდევ სწვენების ქარხნები, ეს იქ ვარშალომიძესთან რო არის სასტუმრო, ხო? არ ვიცი, მოკლედ გავიგებ რა. ხო, და მე ეხლა იმიტომ კი არ გეუბნები, რომ ეხლა მე აი ამ განცხადებას ვაკეთებ და რაღაცა. პროსტა რომ თუ ძმობა, მე მგონია მე ღირსი ვარ რომ ვიყო ძმა, იმიტომ რომ მე ასად პრეზიდენტისთვის არ მიღალატია არასოდეს. გამიგე? და ამიტომ მე რაღაც იმათ მივიღე რა ეს я считаю, что это было неправильно по отношению ко мне. მე არავითარი კავშირი არ მაქვს ბადრისთან, გარდა იმისა, რომ ეგ არის ჩემი ნათესავი, ხო? მე არავითარი ბიზნესი არ მაქვს ბადრისთან საქართველოში, ეგ არის ცხადი. არ მინდა ხა მოკლედ ეხლა ეს არ გამოგა, მე გავარკვევ მაგამ პროსტა. რომ ჩავაყვან მე შევხვდეთ და დაველაპარაკოთ. ხო, იმიტომ ვანო, ნაღდათ არა მაქვს რა მაგასთან არაფერი საქმე და ეს არ არის ლამაზი და სწორი რომ ითქვას, რომ ჯოზეფა რაღაცაში ბადრი და ჯოზეფა ერთიაო რა, это неправильно. Вот и всё. მეტი კი არა. არა, გინდა იმასთან ერთად იყო რა პრობლემა ახლა, რა პრობლემა? არა, რომ ვიყო ვიტყოდი, მაგრამ არ მაქვს ბიზნესი ბადრისთან ერთად მე საქართველოში და რატო უნდა ითქვას ეგეთი რამე, რაც არ არის. არ ვიცი, მოკლედ მე გავარკვევ მაგამებს ახლა, მაგამებში მე არ ვერ ვიყო ახლა შენ ახლა შეამჩნიე რომ ბიზნესში არ ვერ ვიყო და შეიძლება არ ჩავერდოთ ეს. ზუსტად ისევე როგორც მე პოლიტიკაში არ ვერევი ძმაო, მაგრამ რა ვქნა? ხო და მე რატომ უნდა გავიჭეჭყო შუაში, აი ეგ არ მესმის, მაგას ვამბობ, მეტი კი არა. არა, ეხლა რა ვიცი, ჯოზეფ, ეხლა მე იქ რა შენი კომპანიები რაც არის, მეგონი ხელი შეშლა შენგან არ მქონია. არა ძმაო, არავითარი. აბსოლუტური ძმაო. არც არ მქონია და არც ღმერთმა არ მათქმევინოს ტყუილი ამბავი. არ მქონია არასოდეს. პირიქით ყოველთვის დახმარება და ყოველთვის ჯიგროვად და ვაჟკაცობად მოქცეულ ხართ თქვენი მხრიდან, ხო? შენ ჩემი ტელეფონი ჩაიწერე თუ გინდა, ანუ მოგცემ ჩემ ტელეფონს ინგლისურს და კარგი, დაგიმესიჯებ მაშინ. კარგი ჩემო ძმაო. Давай, გასაგებია, აბა спасибо, всё, давай, обнимаю.